მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღეს 11 ოქტომბერია უყურებთ კურიერს 9 საათზე. უკრაინაში ომის 224-ე დღეა და აქტიური საბრძოლო მოქმედებები კვლავ გრძელდება რუსეთის მიერ უკრაინის ქალაქებზე მიტანილი იერიში შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა 90-ი კი დაშავდა. როგორც ცნობილია უკრაინის მიმართულებით რუსეთმა 84 რაკეტა გაისროლა, მათგან 43 ჩამოაგდეს. 24 დრონიდან კი 13 გაანადგურეს, მათ შორის იყო ირანული კამიკაძე დრონებიც. თავდასხმები განხორციელდა სუმის ოლქსეც ბოლო ინფორმაციით შეტევისას 1 ადამიანი დაიღუპა, 7 კი დაშავდა, 3 დაიღუპა და 7 დაიჭრა ზაპოროჟიეში. ეს 300 ტიპის რაკეტა საცხოვრებელ კორპუსს მოხვდა. მანამდე ინფორმაცია გავრცელდა, რომ რაკეტები რეგიონული ცენტრების მიმართულებით გაუშვეს, ასევე საბიზნესში იყო საცხოვრებელი კორპუსების საბავშვო ბაღი, ქალაქის ცენტრი, სამოქალაქო და კრიტიკული ინფრასტრუქტურა. განცხადება გაავრცელა წითელმა ჯვარმა, სადაც უარყოფილია ფაქტი, რომ ორგანიზაციამ უკრაინაში მუშაობა შეწყვიტა. Თელმა მსოფლიომ კიდევ ერთხელ იხილა ტერორისტული სახელმწიფოს ნამდვილი სახე. ამის შესახებ გაეროს საგანგებო ასამბლეაზე უკრაინის ელჩმა განაცხადა. სერგი კისლიცას თქმით, ბრძოლის ველზე დამარცხების შედეგად რუსეთი უკრაინის ქალაქების მშვიდობიან მოსახლეობას ებრძვის. განცხადება გაავრცელა რუსეთის ელჩმაც და თქვა, რომ ყირიმის ხიდზე დივერსია დაუსჯელი არ დარჩებოდა და რომ ნატო უკრაინას რუსეთის წინააღმდეგ საკუთარი იარაღის გამოსაცდელად იყენებს. შეგახსენებთ, რომ გაეროს გენერალურმა ასამბლეამ კენჭი უნდა უყარა რეზოლუციის პროექტს, რომელიც გმობს უკრაინის რეგიონებში ჩატარებულ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმებს და ამ ტერიტორიების რუსეთის მიერ ანექსიას. თელმა მსოფლიომ კიდევ ერთხელ იხილა ტერორისტული სახელმწიფოს ნამდვილი სახე, რომელიც კლავს ჩვენს ხალხს. ბრძოლის ველზე დამარცხების შედეგად რუსეთი უკრაინის ქალაქების მშვიდობიან მოსახლეობას ებრძვის. სამოქალაქო პირებზე მიზანმიმართული შეტევა ომის დანაშაულია. გენერალურ ასამბლეაში რუსეთის დელეგაცია შემოსვლისას მათ უკან სისხლის კვალს ტოვებს, ხოლო დარბაზებს ადამიანთა ხორცის სუნით ავსებს. ეს არის ის, რაც სირიაში ვიხილეთ და ის, რაც უკრაინაში ხდება. ჯერ ადგილობრივი მოსახლეობის დაცვის მიზნით, სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიებს ითვისებს, შემდეგ კი ამ მოსახლეობას რაკეტებით ხოცავს. გვესმის, რომ ეს არის უკრაინის წინსვლის და წარმატებული პროცესების პასუხი. მტკიცებულება იმისა, რისი გაკეთებაც კიევის რეჟიმს შეუძლია, არის ყირიმის ხიდზე დივერსია. ჩვენ გავაფრთხილეთ, რომ ეს არ დარჩება დაუშველი. როდესაც თქვენ აკეთებთ ამ დივერსიულ აქტებს, როდესაც კლავთ მათ, ვინც თქვენთვის არახელსაყრელია, კიევის რეჟიმი ხდება იმავე დონის, რა დონისაც ყველაზე აღმაშფოთებელი ტერორისტული ორგანიზაციებია. ამაზე პასუხისმგებლობა მხოლოდ კიევის რეჟიმსა და დასავლელ მხარდამჭერებს ეკისრებათ. ნატო, რომელსაც ჩვენ უკრაინაში შევხვდით, მხოლოდ კონფლიქტის ესკალაციას აგრძელებს. ისინი ამაზე მრავალი წლის განმავლობაში მუშაობდნენ. ამერიკის შეერთებული შტატები მკაცრად გმობს რუსეთის მიერ უკრაინის ქალაქებზე, მათ შორის კიევზე სარაკეტო დარტყმებს. ამ შესახებ შტატების პრეზიდენტის განცხადებაში აღნიშნული, რომელსაც თეთრი სახლი ავრცელებს, ჯო ბაიდენის ოფიციალურ განცხადებაში წერია, რომ უსამძიმრებს დაღუპულთა ოჯახებს, ხოლო დაშავებულებს მალე გამოჯანმრთელებას უსურვებს. პრეზიდენტი ასევე აღნიშნავს, რომ თავდასხმები უფრო აძლიერებს მზადყოფნას უკრაინის გვერდით დგომისთვის. განცხადებას ავრცელებს ევროსაბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელმა დარტყმებს ომის დანაშაულები უწოდა. მან კიდევ ერთხელ დააფიქსირა უკრაინის მხარდაჭერა და თქვა, რომ რუსეთმა ამ ყველაფრისთვის პასუხი უნდა აგოს. სამეგრელოში სტიქიის შედეგებს ებრძვიან ძლიერმა წვიმამ და უხმანალექმა პრობლემები შექმნა წალენჯიხაში. ცენტრალურ გზაზე ჩამოწვა მეწყერი და ჩახერგა გზა, რის გამოც ავტომობილების გადაადგილება რამდენიმე საათის განმავლობაში შეუძლებელი იყო. სოფლებში განადგურებულია შიდა საუბნო გზები, დაზიანებულია ხიდბოგირები. წყალმა დატბორა საცხოვრებელი სახლებიც. რეგიონში შექმნილია საგანგებო შტაბი, რომელიც სტიქიის შედეგად გამოწვეულ ზარალს ითვლის. ჩამოიხერგა ეს ცა. გარეთ რომ გამოიხედეთ, ძალიან დიდი წყალი იყო ადიდებული და დამაინტერესა რა ხდება თქო და ამ დროს ჩამოვარდა მეწყერი. ანუ მიწა ჩამოიშალა და მიწა და კი ფაღორღიც მოყვა და ხეებიც. მეწყერს საშიშო ზონაა და ჯერჯერობით მაინც უსაფრთხოდ გრძნობთ და მე შესაბამის ზომებს მივიღებ, რა თქმა უნდა, ეხლა ახლა არ დაველოდებით, როდის მოყვებით მეწყერს. ხილნარი გვაქვს და თითქმის წაღებული აქვს ერთი 2 მეტროზე. ეზოში არ არის საშიშროება, მაგრამ აი გასწრივ ღელვემ ძალიან ზარალი მოვაყენა. ახლა ჯებირები გააკეთეს და იმის მერე არ ყოფილა ესეთი, ახლა წელს რომ მოხდა ესეთი არ ყოფილა, მაგრამ ახლა ძალიან ის არის, მარც მახსოვს მე ეგეთი წყალდიდობა.
Telavshi moqluli 26 წლის Mariam Gamtkitsulashvilis მკვლობისთვის დაკავებულ სპრალს დღეს ოფიციალურად წარუდგენენ. Ამის შემდეგ კი სასამართლო აღკვეთის ღონისძიებაზე იმშელებს. Შემთხვევა კახეთში რამდენიმე დღის წინ მოხდა. 22 წლის მამაკაცმა გოგონა სასიკვდილო ჭრილობა ცივი არაღი ტყელის არეში მცირეწლოვანი შვილების თვალწინ მიაყენა. Ის პოლიციამ ცხელკვალზე დააკავა მამაკაცის შემთხვევამდე რამდენიმე დღით ადრე გირაოს სანაცვლოდ მოსამართლე მამუკაცი კვლავ უმა გაათავისუფლა, რომელიც ასევე Mariam Gamtkitsulashvilზე ძალადობისთვის იყო დაკავებული. Მოსამართლე ციკლაური მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. Ძალდობაში ბრალდებული ცნობილი ჩოგბურთელი სასამართლო პროცესი გრძელდება. Სხდომა თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს ნიკოლოს ბასტილაშვილის დედის გამოკითხვით გაგრძელდება. ნელი დორეყაშვილის უფლებადამცველის განცხადებით ბრალდებულის მტკიცებულებები სწორედ მისი დაცვის ქვეშ მყოფის მონათხრობს ადასტურებს. Შეგახსენებთ, ჩოგბურთელი ყოფილ მეუღლეზე ძალადობის ბრალდებით ორი წლის წინ დააკავეს. Ის 100,000 ლარის გირაოს გადახდის შემდეგ გაათავისუფლეს. Სპორტსმენი ყოფილი ცოლის ბრალდებებს უარყოფს. Și ca să vedem cât de bine sau bariere să încălzuim gamutile bătrâne, să te urați sau rătăuți într-o așa da, așa vei arăta simt că să bule bine destul, dar să se mătros în așa rat cheie, ba da, ce simt care simt că să bule bine cineas, gar cu o dozi, ce simt că să bule bine, nu într-o așa lis monat croșa destul, da, tradiția imediat gocam să se mătros am cutrit ca analizată și apăsesc simt că să bule bine. Საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით მიღებული კანონპროექტი, რომელიც ქართულმა უცნებამ შეიმუშავა ოპოზიციისთვის არასრულყოფილია. Აქცენტები, რაზეც ოპოზიცია საუბრობს, ძირითადად ცესკოს ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესს უცხოეთში მყოფი თანამოქალაქეებისთვის ხმების დაფიქსირების შესაძლებლობასა და ხმების ელექტრონული დათვლის სისტემას ეხება. Მათ შეფასებით ცვლილებები ფასადურია და მას რაიმე მნიშვნელოვანი შედეგის მოტანა არ შეუძლია. Მთავარი აქცენტი გავაკეთეთ ცესკოს ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესზე. Მეორე საკითხი არის უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებისთვის ხმების მიცემის შესაძლებლობა და ასევე თუ გადავდივართ თქვა ელექტრონულ სისტემით ხმის მიცემაზე, ელექტრონული სისტემა გულისხმობს სამ კომპონენტს: რეგისტრაცია ელექტრონული, ხო, არჩევნების დღის ხმის მიცემა ელექტრონული, ხმების დათვლა ელექტრონული. Რაც შეეხება ოპოზიციის პროექტს, თუ არ მოხდა ინსტიტუციური გაჯანსაღება მთელი მთლიანად სისტემის, ნუ ამას ფასადურად რაღაც გარკვეულ ცვლილებებს შეიძლება რაღაცები შეუცვალოთ, მაგრამ ეს არსებითად სიტუაციას ვერ შეცვლის. Მმართველი გუნდი ოპონენტების ნაწილს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესის ხელი შეშლაში ადანაშაულებს. Მათი განმარტებით ოპოზიციის ნაწილის მიერ ალტერნატიული კანონპროექტების შეთავაზება 12 რეკომენდაციიდან პირველი პუნქტის დეპოლარიზაციის შემცირება შეუშლეს ხელს. ქართულ ცნებაში ასევე ამბობენ, რომ მათ მიერ შეთავაზებული პროექტი სრულად ემთხვევა საერთაშორისო რეკომენდაციებს და ოპოზიციას განხელობში მონაწილეობის მიღებას ურჩევენ. Გარკვეულ კოლიზიას წარმოშობს ის, რომ უკვე არსებობს პირველი მუსმენისათვის დაინიცირებული კანონი და ეხლა შემოდის გარკვეული ოპოზიციური დეპუტატებისგან ალტერნატიული წინადადება. Რამდენად თანწყობაში იქნება ეს ერთმანეთთან, კომიტეტის ხმამაზე იქნება ამის განხილვა. Სასურველი იქნებოდა ალტერნატიული კანონპროექტების წერაც იმ კანონპროექტებში მიიღოთ მონაწილეობა, რომელიც ამ ფორმატებში შემუშავოთ. Ესე როცა არ იქცევიან, ეს ნიშნავს, რომ არღვევენ იმ პირველი რეკომენდაციის სულისკვეთებას, სადაც თვალნაკლივ გვეუბნებიან, რომ ითანამშრომლეთ და დეპოლარიზაციას მორჩით. Მათ რჩება ეჭვი, არ უნდა საქართველო გახდეს კანდიდატი ქვეყანა ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. Საქართველოს პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით რუმინეთში იმყოფება. Საომე ზურაბიშვილი მის რუმინელ კოლეგას და პრემიერ-მინისტრს შეხვდება. Ორმხრივი შეხვედრებია დაგეგმილი პარლამენტის დეპუტატებთან, პალატისა და სენატის თავმჯდომარეებთან. რუმინეთში საქართველოს ელჩის თქმით, პრეზიდენტის ვიზიტი ისტორიულ ფაქტს უკავშირდება, რადგან პრეზიდენტებს შორის ხელი მოეწერება დოკუმენტ საქართველოსა და რუმინეთს შორის სტრატეგიული ურთიერთობების დამყარების შესახებ. Prezidenti gamartavs shekhvedrebs mis ruminel kolegastan, prezident Klaus Johannistan, premier-ministan, aseve parlamentis deputatta paladisa da senatis tavjdomareebtan. Tsels vzeimobt diplomatiuri urtiertobebis aghdgednis 30 tslis 30-e tslistavs. Vizitis farglebshi kheli moetsereba strategiuli ურთიერთობების შესახებ დეკლარაციას რუმინეთსა და საქართველოს შორის, რაც ისტორიული ფაქტია.
Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, კურიერი პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაბრუნდება.